დაწექით მოშინაურდით. მე თუ დაწექით და მოშინაურდი, ქალბატონო, ორი კვირა ვერ გამაგრებს პალინო. კაი, ხო, კაი. სანამ რამეს დავიწყებთ, ფესვები უნდა გინახოთ. არ უნდა ქალბატონო, მაგას ფესვების ნახვა, ქუთაისელი ვარ მე. არა, მე კბილის ფესვებზე გეუბნებით. მე თუ ქუთაისელი კბილი სადან იქნება, ხაშურიდან? კარგით, ალერგიული ხომ არ ხარ? არა ვარ ქალბატონო, ალერგიული. მე დეზებული ვარ ნელაქენის რა მანც. გაღეთ. აი რა. აი ღმერთო ჩემო, რამდენი ქვები გაქვთ? იყოს, მაგ თეთრი ქვები არის და ქუთაისს მახსენებს, განე მაგ ქვებს თავი. მოკლედ ნემსის გაკეთებამდე რაღაც ხსნარს გამოგავლებ და აი აქ გადაანერწყვეთ, კარგით შემდეგ. სადა მაგ ქალბატონო, ნერწყვი ინაი ურაგანი მოვწიე წეხან პატრონს მოვსვამ. კარგით, არა უშავს. მანახეთ, გააღეთ კბილი. უკანა კბილი გაკლიათ და ჩაისვამთ, ხო? რაღაც გაანებეთ, ამ იყოს. აბა უშნოდ ჩანს. იყოს, უშნოდ, მჭირდება საზღვარზე. მე რაღაც მე მგონი ძალიან ღელავთ და ნემსის გაკეთების ხო არ გეშინია? არ მეშინია, ქალბატონო. აბა კბილის ამოღების ხო არ გეშინია? არ მეშინია, არა. აბა ბურღის ხომ არ გეშინია? არ მეშინია, ქალბატონო, ამ ბურღის არ მეშინია. ჯერ გოგოსთანა ვარ და რა შემეკიკინე? ხო არ გეშინია, ხო არ გეშინია, ხო არ გეშინია, ხო არ გეშინია. არ მეშინია. მაშინ მოდი სხვანაირად გეტყვით, განიცდი? კი, ძალიან. ხა ერთი წამი, ჯერ რა დღეში ხო გითხარით კაცო ჯერ რა. აი ეს წამალს ჩაგიდებ და ძალიან გთხოვთ ცოტა ხანი ხმა არ ამოიღოთ, ხო? ჩანთე რა დღეში ხარ შემეკიკინე? მანახეთ გააღეთ პირი, აი ახლა დავიწყებ ბურღვას და შემდეგ დაბჟენას უკვე. მე რომ ვიწყებდე ბურღვას და თქვენ დაბჟენას უფრო კაი იქნებოდა. ერთი წამი. ერთი წამი ბოდიში. სად იყურები ერთ შემომხედე? ქუთაისის მერე მე თუ რამე გამომაშტერებე და ნაღად არ მეგონა. რა? იდიოტი ხარ რა. აი ჩემი კატა აი. ბარო, გამეია? რასა? რო შვებ? ბიჭო, ბიჭო, ნორმალური ხო. ტახი! ბიჭო, და ის სადა რა გინდა? მოგი ბიჭო, რა თამი დღეში განე სიმონ გამია სიმონ კბილის სიმბოლო სიმონ გამევიქეცი ეგრევე გამიას მიუვალ მეთქი აქ სიმონ ხო ხვდები ბიჭო? შენ ბიჭო, ნორმალური ხო ხარ? დამაღებ ძმაო, ძმაო. შენ ძმობას მიცავ არ გინდა მაკბილები სიმონ არ დააპლომბე ჩემი გამეიყენე 15-ვე შენს განკარგულებაშია შენ ძმობას მიცავ აი რომელი უკანა სიმონ თამაზია შევბიდი რა საღეჭი მინდა რომ მაგას არ დაადო ხელი. ამანებ თავი შენ ნორმალური ხო ხარ? მაგი ახლა თუ გეუხერხულება ჩემი და იგი რაცხაც საცხა ბავშვებისას ვისღაც წავწავთხე გევაგროვებ ჯიბაში აგერ კბილებს არჩი ეგ კერიესის გარეშეა სიმონ გაწიე ბიჭო რა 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 გამანებე ხარი რა რა მაზიალე ტაში გეუბნები ერთი მაცადე რა არის ეს გარეთ დაელოდეთ ბატონო. დაუჯერე ბიჭო მედიცინის მუშაკის მაინც კაცი ქალბატონო რომელი კბილი გტკივა თქვა? უკანა საღეჭი. კაი. ამიხადე? ა დამიქოქე? ა? ბოდიში სიმონ ლევიკეს ვახტი იგანე ბაზრობაზე და ამომყვა ახლა ხო ხვდები გამომყვა იგინე რაღაცეები.